GVS-ი არის თანამედროვე მეღვინეობის სახე საქართველოში. პირდაპირ ასოცირდება ღვინის წარმოებასთან ჩვენს ქვეყანაში. კომპანია GVS-ი დაარსდა 1993 წელს აჩინებულის ბაზაზე. აჩინებული 70-იან წლებში აშენდა და იმ დროისთვის წარმოადგენდა ყველაზე მძლავრ, ყველაზე დიდ და თანამედროვე ახალ ღვინის ქარხანას. საქართველოს დამოუკიდებლობის მოპოვებისთანავე პირველი ინვესტიცია მეღვინეობაში, რაც განხორციელდა, ეს იყო GVS-ი და სწორედ აი აქედან იწყება თანამედროვე მეღვინეობის ისტორია საქართველოში. GVS-მა დანერგა თანამედროვე ტექნოლოგიები, ევროპული სტანდარტები. პირველმა ჩამოასხა ბოთლში ღვინო, ვინაიდან შემოიტანა ბოთლში ჩამოსხმის ხაზი ევროპიდან და ამგვარად ჩამოსხმული ღვინო გაიტანა საერთაშორისო ბაზარზე და მსოფლიო ბაზარზე გაუწია ქართულ ღვინოს პოპულარიზაცია. გააშენა 400 ჰექტარი ვენახები აღმოსავლეთ და დასავლეთ საქართველოს საუკეთესო მიკროზონებში. აღმოაჩინა დავიწყებული ტრადიციული ადგილობრივი ყურძნის ჯიშები და შეეცადა მათ განვითარებას. შექმნა პირველი ღვინის ბრენდი საქართველოში, ძველი თბილისი და თამადა, რომელიც დღეს ჩვენი ერთგვარად ისტორიული ბრენდებია. ამგვარად GVS-ი იყო ყოველთვის პირველი და ლიდერი ახალი ინიციატივების განხორციელებაში, რაც თავის მხრივ ქართული მეღვინეობის განვითარებას უწყობს ხელს. დღესდღეობით GVS-ი ფლობს 400 ჰექტარ ვენახს. 400 ჰექტარი ვენახი განთავსებულია როგორც დასავლეთ, ასევე აღმოსავლეთ საქართველოში. ძირითადი ნაწილი არის აღმოსავლეთ საქართველოში, ხოლო 2 ვენახი გვაქვს დასავლეთ საქართველოში. აღმოსავლეთ საქართველოში გვაქვს 5 განსხვავებულ ადგილზე, 5 განსხვავებულ მიკროზონაში. აქედან რამოდენიმე ვენახი არის ადგილწარმოშობაში, მაგალითად კინძმარაული, წინანდალი, ასევე ნაფარეული. ჩვენი ვენახები, მიკროზონები დაყოფილია თვითონ ტერუარებად, განსხვავებულ ტერუარებად. GVS-ის ვენახები 2016 წლიდან გადავიდა ბიოში. პირველი ვენახი ეს იყო მაღრანის ვენახი, რომელიც დღეს უკვე ჩამოყალიბებულია და ისხმება როგორც ვისმინო მწვანე. ასევე დღესდღეობით ჩვენ დაახლოებით GVS-ი 50-60% ვენახების არის გადასული ბიოში. ზოგი არის გადასული დამთავრებული არის კონვერსიის პერიოდი, ანუ ეს კონვერსიის პერიოდი არის გარდამავალი პერიოდი და ვენახების ნაწილი არის უკვე სერტიფიცირებული, აქვს ბიოსერტიფიკატი. ჩვენ ახლა ვიმყოფებით ამბროლაურის რაიონის სოფელი სადმელის ტერიტორიაზე. ეს არის ერთ-ერთი ბოლო მნიშვნელოვანი ინვესტიცია, რომელიც GVS-მა განახორციელა დასავლეთ საქართველოში. აღნიშნულ ტერიტორიაზე განთავსებულია ალექსანდროვის და მუგივეთულის ჯიშის ყურძნის ვენახები და ასევე ღვინის გადამამუშავებელი წარმოება. GVS დაგეგმილი აქვს მომავალში სხვა ადგილობრივი უნიკალური ჯიშების გაშენება რაჭის ტერიტორიაზე, რომლებიც გამოყენებული იქნება ღვინის წარმოებისთვის. Ici, ce qui caractérise GVS, ce qui caractérise ce domaine, c'est notre travail sur les terroirs. C'est très important de parler des terroirs en Géorgie parce que la Géorgie a une grande richesse de ce point de vue-là. Ici, à GVS, avec toute l'équipe depuis 9 ans environ, on travaille beaucoup cet aspect des choses et aujourd'hui on sait tous que finalement un vin il est fait en grande majorité dans les vignobles et finalement ce que l'on fait dans la winery c'est simplement que l'on confirme ou que l'on transforme ce qui a été en fait préparé à l'avance dans les vignobles. On peut dire, c'est pas moi qui le dis, mais j'aime beaucoup parler de ça, j'aime beaucoup cette phrase. Finalement, si le vin est un tableau, le winemaker finalement, ou le maître de chai, c'est le peintre de ce tableau, mais finalement c'est la nature et ce sont les vignobles qui donnent les couleurs. Les couèvries, c'est un mystère pour moi lorsque je suis arrivé ici il y a pratiquement 10 ans. Et j'ai eu la très grande chance de travailler avec le vieux maître de chai de GVS. Et je pense que si moi je lui ai apporté beaucoup en termes de méthodologie, en termes de structuration du travail, etc., lui, il m'a apporté en fait en production des couèvries, c'est lui qui m'a appris comment on faisait des couèvries. GVS aujourd'hui produit un portfolio de marques assez larges qui sont Old Tbilisi,
Tamada, avec récemment des Tamada réserves et des Tamada cuevri. JVS produit également aujourd'hui des Vismino et au-dessus de tout ça, je veux dire en chapeau de qualité, JVS produit Colors of Georgia. Les exportations sont une très grande part de nos marchés aujourd'hui. On produit environ 4 millions de bouteilles à peu près et on exporte dans un petit peu plus de 25 pays. On a évidemment l'objectif d'augmenter ce nombre et d'aller en fait chercher des pays supplémentaires. GVS არის კომპანია, რომელიც მტკიცედ იცავს საკუთარ ღირებულებებს, რომელსაც ხარისხსა და კეთილსინდისიერებაზე აგებს, ინარჩუნებს ავთენტურობას და სინამდვილეს. მისი მრავალწლიანი მოღვაწეობის პერიოდში არც ერთხელ არ დაუკარგავს ხარისხი, მუდმივად ახორციელებდა ინვესტიციებს მეღვინეობის და მევენახეობის განვითარების მიმართულებით. აღსანიშნავია ის იდეალური სინთეზი, როგორც აკავშირებს ეს კომპანია ერთმანეთთან თანამედროვე ტექნოლოგიებს და ქართული ღვინის ტრადიციებს. სწორედ ეს სინთეზი აქცევს მას ინოვაციურ ბრენდად და სწორედ ამიტომ მისი მოღვაწეობის ყველა ეტაპზე გამოირჩეოდა ინიციატივებით.